რომელიც სატრანსპორტო საშუალების ზღვას წარმოექმნება გზის დათმობის ვალდებულება ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ორივე ტრანსპორტისთვის, ტრამვაისთვისაც და მსუბუქი ავტომობილისთვისაც ანთია მწვანე შუქი შუქნიშანში. ანუ ორივე არის თანაბარ პირობებში. როგორც ვიცით, თანაბარ მნიშვნელოვან გზებზე ურალსო სატრანსპორტო საშუალებასთან შედარებით გავლის უპირატესობა აქვს ტრამვაის. ანუ ამ შემთხვევაში დათმობის ვალდებულება აქვს მსუბუქი ავტომობილის მძღოლს.